მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გავაკეთოთ უგემრიელესი აჯიკა. პომიდორი მაქვს 8 კილოგრამი, კარგად გარეცხილი, გასუფთავებული. მაქვს ბულგარული 1 კილო და 200 გრამი მწარე წიწაკა. წიწაკა ძალიან მწარეა და ამიტომ 200 გრამით საკმარისი იყო. ასე გავასუფთავე ბულგარული, წიწაკა თესლებიანად, მწარე წიწაკა თესლებიანად ჩავყარე და ჩოფერში ზუსტად ერთ წუთში დაბლენდერდა ყველაფერი. საკმაოდ მოსახერხებელი და კარგი არის ჩოფერი დიასახლისისთვის. ნიორი მაქვს 200 გრამი. 8 კილოზე ესეც საკმარისი იყო. აი ასე ერთ წუთში ყველაფერი დავაბლენდერე და გამოვათავსე შესაფერის ჭურჭელში. ხო, ქინძი დავამატე, ორი პატარა კონა, მაინც რაღაც გემოსთვის და არომატისთვის. ყველაფერი გადავიტანე, როგორც გითხარით, შესაფერის ჭურჭელში. ერთი დიდი კოვზი მაქვს მე, მაგრამ ორი სუფრის კოვზი შაქარი, მარილი გემოვნებით, დაახლოებით 3 სუფრის კოვზი მარილი დასჭირდა ჩემს შემთხვევაში და ძმარი ორი სუფრის კოვზი, ვაშლის ძმარი გავუკეთე. კარგად რომ ადუღდა, აი ესეთი ქაფი ჰქონდა და მოვაცალე მე ეს ქაფი. ნუ თქვენ თუ გინდათ დატოვეთ ასე. და შემდეგ თქვენთვის სასურველ ჭურჭელში გადაიტანეთ. გემრიელად მიირთვით, მადლობა რომ ხართ ჩემთან, გამოიწერეთ ჩემი არხი.